ერთიანობა მრავალფეროვნებაშია. ეს ევროკავშირის, ანუ ევროპის სახელმწიფოთა ეკონომიკურ-პოლიტიკური გაერთიანების დევიზია, რომელშიც 28 ევროპის სახელმწიფოა გაერთიანებული. მისი პოლიტიკის ძირითადი მიზანი მშვიდობის უზრუნველყოფაა. ევროკავშირის შესახებ საზოგადოების ინფორმირებულობისა და ცნობიერების ამაღლებისთვის საქართველოში 7-დან 25 მაისის ჩათვლით ევროპის დღეები აღინიშნება. იქამდე სანამ გავიგებთ თუ რა აქტივობებია დაგეგმილი ევროპის დღეების ფარგლებში, მოდით გავიგოთ თუ რას ფიქრობს საზოგადოება საქართველოს ევროკავშირის ურთიერთობებზე, რა მოლოდინები აქვთ და უნდათ თუ არა ევროკავშირის სრულუფლებიანი წევრობა. ერთადერთი სწორი პასუხი არსებობს ამ კითხვაზე, რა თქმა უნდა უნდა გავჭირდეთ ევროკავშირში, ჩვენ ვართ ევროპის ოჯახის წევრი და ასე იქნება ალბათ ყოველთვის და უნდა ვისწრაფოდეთ ევროპისკენ და დასავლეთისკენ და მათი ფასეულობებისკენ. ის რომ ევროპა მხარში ამოგვიდგება და რაღაც ერთიანი ძალებით უფრო წინ შეგვიძლია რომ წავიწიოთ, ესეც კარგია. და რა ვიცი, მე მომწონს ის იდეა რომ საქართველო უნდა იყოს შემეზრით უფრო ინტეგრირებული და ევროპასთან კავშირით შესაძლებელია ნამდვილად ამის მოპოვება. მრავალი წელია საქართველოს ცდილობს ევროკავშირში გაწევრიანებას და ძალიან მოხარული ვიქნები მე და ასევე მთლიან საქართველოს მოსახლეობა, თუ საქართველო მიაღწევს ამ დიდნაბიჯს, რომ ევროკავშირში გაწევრიანდეს. ვფიქრობ, რომ ევროკავშირში გაწევრიანება, თვითონ ევროკავშირის შემავალი ყველა ქვეყანა იქნება საქართველოსკენ მომართული და საქართველოს შეუწყობს ასევე ყველა მხრივ განვითარებას. როგორც ყველაფერს და ყველა გადაწყვეტილებას, რა თქმა უნდა, ამასაც აქვს თავისი პლუსები და მინუსები. და მინუსების მხრივ ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია იმ მხრივ, რომ ეკონომიკა ჩემი აზრით ძალიან ცუდად ნაწილდება. ჩვენთვის ცუდად, რადგან პატარა ქვეყანა ვარ და ისეთი ავტორიტეტი არ ვართ. მაგრამ კარგიც ბევრია და ვფიქრობ საქართველოს წინსვლისთვის ჯობია რომ შევიდეთ, იმიტომ რომ რაც მარტო ვარ და ევროკავშირში არ ვარ, წისვლა მარტივად არ ხდება და ჩქარა, ამიტომ ვფიქრობ რომ ჯობია შევიდეთ. გამოკითხულთა უმეტესობა ფიქრობს, რომ საქართველოს ევროკავშირში გაწევრიანება დადებითი შედეგების მომტანი იქნება და ცხოვრების სტანდარტები კიდევ უფრო გაუმჯობესდება. ნატოსა და ევროკავშირის შესახებ საინფორმაციო ცენტრის სხვადასხვა აქტივობების საშუალებით მუდმივად ცდილობს საზოგადოების ინფორმირებას ევროკავშირის შესახებ, რაც დადებითი შედეგის მაჩვენებელია. ჩვენი ცენტრის მთავარი მისია გახლავთ მოსახლეობის ცნობიერების ამაღლება ნატოსა და ევროკავშირის შესახებ. ასევე ეს გულისხმობს იმას, რომ მოსახლეობაში გავფანტოთ ის სრულ წარმოდგენები და არასწორი შეხედულებები, რაც ხშირად ვრცელდება ხოლმე ნატოსა და ევროკავშირის შესახებ, და ჩვენ მათ მივაწოდოთ სწორი ინფორმაცია, თუ ამჟამად რას სად ვიმყოფებით ნატოსთან და ევროკავშირთან თანამშრომლობის კუთხით, საიდკენ მიისწრაფის ჩვენი ქვეყანა, რატომ გვინდა ნატო და ევროკავშირი, და ამისთვის ჩვენ ვატარებთ სხვადასხვა საინფორმაციო ღონისძიებებს, საინფორმაციო კამპანიებს სხვადასხვა მოსახლეობის სხვადასხვა სეგმენტისთვის. ანუ ახალგაზრდებზე გვაქვს აქცენტი, გვაქვს აქცენტი პედაგოგებზე, ჟურნალისტებზე, გვაქვს ფერმერებთან, მუნიციპალიტეტების წარმომადგენლებთან აქტიური მუშაობა იმისთვის, რომ რაც შეიძლება გავზარდოთ ევროკავშირის და ნატოს შესახებ ინფორმირებულობის დონე მოსახლეობაში. და რა თქმა უნდა, ეს არის ჩვენი ყოველდღიური აქტივობა ევროპის დღეების ფარგლებში, უბრალოდ უფრო ინტენსიურ ხასიათს იძენს ეს ღონისძიებები და უფრო კონცენტრირებული არის, ვთქვათ, მაისის თვეში, ვთქვათ, ბევრი ესეთი ღონისძიება არის დაგეგმილი, მაგრამ ჩვენ მთელი წლის განმავლობაში მსგავსი ტიპის პროექტებს ვახორციელებთ, არამხოლოდ ჩვენი რესურსებით, არამედ, ვთქვათ, იგივე არასამთავრობო ორგანიზაციებთან თანამშრომლობით, სხვადასხვა დონორ ორგანიზაციებთან თანამშრომლობით ევროკავშირში, ევროკავშირის წევრი ქვეყნების დიპლომატიურ წარმომადგენლებთან ერთად და სხვადასხვა სახელმწიფო უწყებებთან ერთად. და საკმაოდ წარმატებულად მიმდინარეობს, მე ვიტყოდი, ჩვენი საქმიანობა, იმიტომ რომ ყველა ბოლო გამოკითხვა აჩვენებს, რომ საქართველოში მოსახლეობის მხარდაჭერა ნატოსა და ევროკავშირის მიმართ იზრდება ყოველწლიურად. და მე იმედი მაქვს, რომ ასეთი მაღალი მხარდაჭერის დონე შენარჩუნდება და რაც მთავარია, მოსახლეობას ექნება გაცნობიერებული მხარდაჭერა ჩვენი ქვეყნის ევროატლანტიკური კურსის. საქართველოში ევროპის დღეების აღნიშვნის ორგანიზატორი სწორედ ნატოსა და ევროკავშირის შესახებ საინფორმაციო ცენტრია.
Мизани Европейского агнишнуса гахлат расакуирулия сазогадоебис информиреба, сазогадоебис снобиеребис амаглеба Еврокавширис шесахеб, сакартвело Еврокавширис уртиертобебис шесахеб, да чуен эрт дреши веруадеб там активобебс, уго мехуте целия агнишнаут, да магалитат целс шуид майс давицгет Европейскоебис агнишна румен, да кагрцелдеба гонициебеби 25 майсис чатулит. Айам периодис ганмавлобаши гуакс дагегмили уамрави гонициеба, рогорц Тбилисში, асеве регионебში, даахлоебит 50-амде муниципалитетში арис дагегмили саинформацио шехведреби свадасва гонициебеби саганманатлебло хасиатис, асеве ахалгаздебис чартулобис гасазрделат гуакс гонициебеби про касартоби хасиатис, шемецнебити хасиатис, ам чуени гонициебебис парклебში гуекнеба, асеве фермеребис чартулоба, имиторо могехсенебат ассоциირების шетанхмеба, ромелиц сакартвелоса да ევროკავშირ შორის არის გაფორმებული, მოიცავს სავაჭრო კომპონენტსაც, ეს გახლავთ ყველაზე დიდი და მნიშვნელოვანი კომპონენტი ассоциირების შეთანხმების Армада Овлис Момцвели Савачро Сивцис Шесахеб Шетанхмеба, Рад Сакартвелос Сруглет Ахал экономикур перспективе Псухсниста, Чуен Мизаниаром Адгилобрив Мец Армеептан, Гансакутребит Регион Лепшим Цхауреб Мосахлеобастан, Мивит Анотес Информация Тура Шесацлеблобе Ухснис, Эс Савачро Хелшекрулеба Еврокавширтанда, Ткат Рагзебит Шеуцлетром, да уахлотен Европол стандартов за тавианти продукция гайдена на Европол базарзе. Европейский дрис агнишнуа сакартвелоши Еврокавширис делегациис пирвели цармомадгенлобис гахснистанаве дайцго. Могахсенеб ториода ситуит эс дре рас агнишнавс, эс гахлаут атасхрас ормуздаат цел схра майс сапрангетис сагарео сакмета министрма Роберт Шуманма зарадгина мохсенеба декларация садац европули интеграциис идея замуагена да ундодаром им троистуис таперисперебули квекнеби сапрангети да Германия моригебули икнен да агар хконода европис континентзе конфликтебс адгили да айам цнобили шуманис декларациис шемдег ერთი წლის თავზე 51 წელს უკვე შეიქმნა პირველი გაერთიანება ევროპული გაერთიანება ეს გახლავთ ქვანახშირის და ფოლადის გაერთიანება რამაც სწორედ საფუძველი ჩაუყარა Европейс ქვეყნების ინტეგრაციას ერთიან საზოგადოებად. Და ეს დღე 9 მაისი დაწესდა როგორც ევროპის დღე. ევროკავშირი საქართველოს მხარდამჭერია დამოუკიდებლობის მოპოვების დღიდან და მას შემდეგ ჩვენს ქვეყანასთან აქტიურად თანამშრომლობს სხვადასხვა პროგრამების სახით. 55 წელს გაიხსნა ევროკავშირის ოფიციალური წარმომადგენლობა საქართველოში და იმ დღიდან მოყოლებული უამრავი ინვესტიცია ჩაიდო საქართველოში დემოკრატიული ღირებულებების, ადამიანის უფლებების დაცვის კანონის უზენაესობის ასამაღლებლად და მაგრამ თვისობრივად ახალ ეტაპზეა გადასული ჩვენი თანამშრომლობა ევროკავშირთან, მას შემდეგ რაც ასოცირების ხელშეკრულება გაფორმდა და იგი სრულფასოვნად შევიდა უკვე ძალაში მოგეხსენებათ და ასოცირების ხელშეკრულება ეს გახლავთ ძალიან სქელტანიანი დოკუმენტი რომელიც არეგულირებს ყველა დარგს პრაქტიკულად ყველა დარგს მოიცავს როგორც განათლებას ჯანდაცვას ასევე ვთქვათ სავაჭრო მიმართულებას ვთქვათ იგივე სურსათის უვნებლობას ყველა დარგს მოიცავს პრინციპში ეს ხელშეკრულება და ეს გახლავთ ის სტანდარტების ევროპული სტანდარტები რომელიც საქართველოს თავისთავზე აიღო ვალდებულება რომ საქართველოს უნდა შეასრულოს ეს ევროპული სტანდარტები და პირველ რიგში ეს არ არის ჩვენი საშინაო დავალება რომელსაც ვაკეთებთ ევროკავშირისთვის არამედ ეს არის ის საშინაო დავალება რომელსაც უპირველეს ყოვლისა ვაკეთებთ ჩვენი ხალხისთვის და ჩვენივე თავისთვის რადგანაც ამ ხელშეკრულებით ნაკისრი ვალდებულებების შესრულება უზრუნველყოფს იმას რომ საქართველოს ცხოვრების დონე საგრძნობლად ამაღლდეს განვითარდეს ეკონომიკა, კონდეს უფრო მეტი პერსპექტივა განათლების მიღების, კონდეს უკეთესი ჯანდაცვა, კონდეს უკეთესი, ვთქვათ, გარემო, იგივე მოგეხსენებათ, რომ ჩვენთან პრობლემურია
гаремус датуи саки тхебидан, улас гуацу хебс ткватрагаца. Араджан саги дахшира табинзуребули гарему рашид куицебс опна. Шесабамисат ан ам документи шесрулебит чвени бет хоребис стандартеби велами мртулебит амагалдеба да. Ам этапсе эскахлот чвени мизани ром шевасрулот пирнатлад чвенс тавзе агебули валдебулебеби. Еврокавшириц цэври შეიძლება гахтес европис небисмиери сахалцифо, ромелиц агиярэбс канонис узенаесобэс. Ицав сакутари мокалакеебис конституциур уфлебэбс. Гаачния гамартули да конкурентунариани сабазро экономика. Изиарэбс еврокавшириц политикур да экономикур мизнэбс. Цотахнис цин сакартвелом даамткица еврокавширши интеграциис стратегия. Рац нишнавс имас, ром чвени самамауло мизани еврокавширис срулпасованиц Европа. Икамде ки унда шевасрулот ассоциирэбит накисри валдебулебеби. Ковеливи амис гатвалицинэбит имеди гвакс, ром сакартвело уахлос мамавалши еврокавширис срулуплебианиц эври гахтеба.